Black Friday-ზე აქცია ქონდა Madrid-ის Real-საც და 0-3 წააგო Eibar-თან. მოკლედ ამ თამაშზე ბევრი რომ არ გესაუბროთ, მოდი ვნახოთ პატარა ვიდეო მიმოხიბვა. Teve, Caleri, Teve, Caleri, Teve, Teve, no. Caleri, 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 cantalo, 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 cantalo. Eibar-თან წაგებულ მატჩში მოედანზე ყველაზე მეტად გამოიჩა Karim Benzema, რომელიც თამაშგარეში მოხვდა 7 ჯერ, ანუ უფრო მეტ ჯერ ვიდრე თამაშში. ჯგუფის ლიდერები Roma და Real-ი სტადიონ ოლიმპიკოზე შეიღრებიან, მეტოქენი კომფორტულად გზნობენ თავს, რამე თუ მდევრებს მთელი 5 გოლით უსწრებენ, თუმცა ჯალოროსის მდგომარეობას პასტორეს, პეროტის, მანულასისა და დეროსის ტრავმები ართულებს. ბლანკოსი კი მუდმივ ქალაქს სრული საბრძოლო შემადგენლობით ეწევა. ხო, Karim Benzema თვა, რომ წელსო ოქროს ბურთს აუცილებლად Madrid-ის Real-ის ფეხბურთელი მოიგებსო. აქედან შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ Modric-ი ამ ტიტულს ვერ მოიგებს. რატო? იმიტომ რომ ყველაფერს აცილებს Benzema და რაღა ამას გააკეთებს. კოლა რომა ამ თამაშიო, მინდა Real-ს ჯარიმიდან გამოტანო გოლიო. კაი, ეგ ესი და ახლა დანარჩენი ორი სრულის მითხარიო. Hugo ოქროს თევზი. ნოემბრის თვეში მეტოქე და გამართულ ოფიციალურ შეხვედრათა მაჩვენებლებს თუ გადავლებ თვალს, Roma საშუალო თამაში 7 დარტყმას ახორციელებს, რაც 2 თაღებადება Real-ის მაჩვენებელს, ორივე გუნდი თანაბარ 7-7 კუთხურს აწვდის, იშვიათად ჯარიმდებიან მეტოქენი და შესაბამისად ყვითელ ბარათებსაც წირ სულ თითო ბარათს იღებენ. ჩემი პროგნოზია მაჩთან დაკავშირებით, მე მგონია რომ იქნება მეტი კუთხური. რატო? იმიტომ რომ ორივე გუნდი ითამაშებს შემდეგ ფეხბურთს. თან მარსელო და კარვახალი გამოჯამრთელდა და რეალი ფლანგებიდან შეუტევს აუცილებლად. აჩენხება რომას მძიმე ფორვარდი ყავს ჯეკო და რომას ასევე ეცდება რომ დაპირწოს ფლანგებიდან ეს ჯეკო და წამოვა მეტი კუთხური. ჩემი აზრით თამაში იქნება ნაკლები ჯარიმა. ამის რამდენიმე ფაქტორი არსებობს, მაგალითად წინა მატჩი თუნდაც ამ ორ გუნდს შორის ნაკლები ჯარიმა იყო, თითქოს ჩემპიონთა ლიგაზე ისინი არ გამოირჩევიან წვრილ-წვრილი ჯარიმებით, ანუ ხშირად არ ჯარიმდებიან, თანო ქულა-ქულაში მიდის ბრძოლა და უფრო ფრთხილი თამაში წავა უფრო ხდებით და ამიტომ ნაკლები ჯარიმა. ლიდერბენტის მოცემული ვრცელი პროგრამიდან პირადად შევარჩიე ორივე გუნდის გატანა, რამე თუ ერთის ხრივ მიმდინარე სეზონში ორივე მეტოქეს დაცვაში სერიოზული პრობლემები აქვს. მართალია, ჩემპიონთა ლიგის ბოლო სამ შეხვედრაში რეალმა მეტოქე ჯალოროსის გოლი არ გაატანინა და ყველა შეხვედრა ჰანდიკაპით მოიგო. ამჯერად კი ვფიქრობ, რომ ტრადიცია უნდა დაირგვას და ორივე გუნდმა, როგორც ბლანკოსმა, ასევე ჯალოროსიმ, გოლის გატანა უნდა მოახერხოს.